მარნეულში ევროპის სპორტული კვირეული კვლავ გრძელდება. ამასთან დაკავშირებით ქალაქ მარნეულში რუსთაველის ქუჩაზე მარათონი მოეწყო, რომელშიც ახალგაზრდები მონაწილეობდნენ. Mir hat Quiras Chamovedi. Begobrisgan Gavigi am Turnier Shesacheb der Mivige Munatsileopa. Salian Gami Hardarum Gavi Marjue. Kamarjue Sakatuelo. Am Marathonshi Megavi Marjue. Salian Didi Madlo Bauelas. Sportulik Vireulis Pargelepsi Sportis Hodas Pasacheobashi Shejibri Erdrolad Mindinareopta. Kamarjue Bulebi Gamovid Nem Klavcechi. Kartulci Daobasa Danartchi. Როგორც მარნეულის მუნიციპალიტეტი აქტიურად არის ჩართული ევროპის სპორტის კვირეულში. Დღეს გაიმართა მარათონი, დავაჯილდოვეთ პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასული ახალგაზრდები. Კვირის ბოლომდე გაგრძელდება ასევე სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები და მოუწოდებ ყველა ახალგაზრდას, რომ მოვიდეს და შეუერთდეს ამ ღონისძიებებს. Სპორტული კვირეულის ფარგლებში დღეს დავაჯილდოვეთ გამარჯვებული მარათონის მორგენლები. Გოგონები და ბიჭები, ერთი სათხოვარი მაქვს ჩვენ მოსახლეობასთან, უგულშემატკივროთ ჩვენ სპორტსმენებს, აქტიურად მივიღოთ მონაწილეობა სპორტულ კვირეულში, რაც სტიმული იქნება ჩვენი მომავალთაობისთვის, დაკავდნენ ცხოვრების ჩანსაღწესით. Მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიამ სპორტული კვირეულის გამარჯვებულები თასებით დააჯილდოვა, ხოლო მეორე და მესამე საპრიზო ადგილზე გასულ ახალგაზრდებს მედლები და სიგელები გადაეცათ. Სპორტული კვირეული მარნეულის მუნიციპალიტეტში კვლავ გრძელდება.